კოლეჯ ფაზისში ღია კარის დღე გაიმართა. ვიზიტორებმა ინფორმაცია მიიღეს მიმდინარე პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო სტუდენტების ნამუშევრების გამოფენა. დღეს კოლეჯში ჩატარდა ღია კარის დღე. მე ვარ კოლეჯის ინტეგრირებული პროგრამის სტუდენტი და ყველა ჩემს თანატოლს ვურჩევ მობრძანით კოლეჯში. წესში ჩატარდა ღია კარის დღე, დღემ საკმაოდ ნაყოფიერად და საინტერესოდ ჩაიარა. შეგახსენებთ, რომ პროფესიულ პროგრამებზე რეგისტრაცია გრძელდება 25 სექტემბრის ჩათვლით. გთხოვთ მობრძანდეთ და აირჩიეთ თქვენთვის სასურველი პროფესია. ღია კარის დღეა. როგორც იცით, მიმდინარეობს რეგისტრაცია პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე სხვადასხვა მიმართულებით. იწურება რეგისტრაციის ვადები, გრძელდება 25 სექტემბრის ჩათვლით. ყველა დაინტერესებულ პირს გთხოვთ მობრძანდეთ კოლეჯში, შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი პროფესია და დარეგისტრირდეთ. შეგახსენებთ, რომ პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებზე რეგისტრაცია 25 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება.